თათული, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის და ჩვენ უნდა მიმოვიხილოთ ანგარიში, რომელიც მოამზადა სოციალური სამართლიანობის ცენტრმა და მნიშვნელოვანია, პირველი საკითხით დავიწყოთ, რაც ეხება უპრეცედენტო სოციალური ხასიათის გაფიცვებს, რომლებიც მრავლად ჰქონდა ჩვენს ქვეყანაში, ეს იყო მუშების მხრიდან მათი უფლებრივი მდგომარეობის დაცვა, მათი თქვათ ამ შემთხვევაში იგულისხმება თქვათ სოციმუშაკების გაფიცვა, გვახსოვს ნამოხმარის მოძრაობა, მიტანის ერუში დასაქმებული კურიერების გაფიცვა, ასევე ტყიბულის, ჭიათურის მაგალითები. საინტერესოა, როგორ უპასუხა ამ გამოწვევებს სახელმწიფომ? მადლობა მოწვევისთვის და ამ თემებზე საუბრისთვის. ჩვენ როდესაც შევაჯამეთ 21 წელი და ვეცადეთ, ასე ვთქვათ, ყველა ტიპის მოვლენა შეგვეფასებინა, ნამდვილად გამოუყავით სოციალურ პროტესტები, გამოუყავით გაფიცვები, კონკრეტულად მშრომელთა გაფიცვები. და აქ საინტერესო არის ის, რომ მთელ რიგ შემთხვევებში ვერ სარგებლობენ ადამიანები პროტესტის უფლებით, მაგალითად და გაფიცვამდე მათ შესაძლებლობა არ მიეცათ ასეთი პროტესტების მიყვანის. აქ ადგილი ჰქონდა მაგალითად ისეთ შემთხვევებს, როდესაც რამდენიმე მშრომელი ორგანიზდებოდა და ახტენდა დასაქმების ადგილის პარალიზებას, ასე ვთქვათ, მუშაობის შეჩერებას, მაგრამ მათ არ ჰქონდათ შესაბამის პროცედურები გავლილი, სიტყვაზე მედიაცია მანამდე, იმისთვის, რომ ამ პროტესტს არ ქმოდა გაფიცვა. და ჩვენ ხშირად ვიწევდა საუბარი იმაზე, ანუ მოხელთება ამ პროტესტისა თავისთავად, იმიტომ რომ როდესაც იცავ მსგავსი ტიპის წინააღმდეგობას უფლებადამცველ ხარ, ასევე ქსურს დაეხმარო გვერდში დაუდგე წინააღმდეგობას და ასე ვთქვათ, არ შეუშალო და პრობლემა არ გაჩნდა. პრობლემა არ იყოს ის შემდეგ, ის რომ მათ სამართლებრივი პროცედურები დაცული არ აქვთ. ამიტომ ეს გამოწვევა, ასე ვთქვათ, სისტემურ ხასიათის საქმეა, როდესაც მშრომელები, რომლებსაც არ აქვთ გაერთიანების გამოცდილება, იუნიონიზაციის, არ აქვთ პროკავშირული მუშაობის გამოცდილება, პირველ რიგში იწყებენ აფეთქებით, პროტესტით, მანამ სანამ გაერთიანდებიან, მოითხოვენ მედიაციას, კოლექტიურ დავაში შევლენ და შემდეგ თუ მედიაცია ვერ მიახდებს წარმატებას, გაფიცვამდე მივა საქმე. თუმცა გამოყოფისეთ შემთხვევასაც, როდესაც გაერთიანება, ასე ვთქვათ, მიიღწა შრომელების, სოციალური სააგენტოს შრომელებს გავიხსენებ, მათ პანდემიის შეზღუდვების, ლოკდაუნის დროს ვერ გასწიეს სამუშაოები, ისინი საველე სამუშაოებზე ვერ გადიოდნენ, როდესაც ჩაკეტილი იყო ქვეყანა და აღმოჩნდა, რომ გამომუშავებაზეა სოციალური აგენტი და ანაზღაურება მისი არ მოხდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში. ნუ ეს ადამიანები ორგანიზდნენ და დაიწყო მედიაცია. მედიაცია ასევე დასრულდა, გავიდა ამის შემდეგ კვირეები, მაგრამ სოციაგენტებს თითქოს საშუალება არ მიეცათ, რომ გაფიცვა დამდგარიყო, ასევე გაიწელა, გაეჭიანურდა მოლაპარაკების პროცესები და დღეს, მაგალითად, როდესაც ვიცით, რომ 21 ნოემბრის მონაცემით უნდა დასრულებულიყო მედიაცია და ახალი შედეგი დამდგარიყო, დღესაც არ გვაქვს სრული სურათი, რა მოხდა ნოემბრის მოლაპარაკებების ეტაპზე. ახლა იცით, რომ სამინისტროში მინისტრი გადადგა და ვეჭვობ, მოლაპარაკებების პროცესი შეიძლება კიდევ გაჭიანურდეს. რა შეეხება პროტესტებს, კიდევ ერთი საკითხი იყო გარემოს დაცვითი და ბუნებრივი რესურსების განკარგვის საკითხი. 2021 წელმა ამ კუთხითაც დაგვამახსოვრა თავი, ჩვენ გვახსოვს ამოხვანი შუქრუთი, სადაც ასევე ვიხილეთ არაერთი საპროტესტო ტალღა. აი ამ შემთხვევებში სახელმწიფომ როგორ მოახდინა მოქალაქეების ნებაზე სრულზე რეაგირება და რეალურად ამ რესურსების განკარგვის თვალსაზრისით რა მიდგომებით, ქმედებები და ნაბიჯები დაგვამახსოვრა თავი? ხო, შრომის საკითხებიდან განსხვავებით, სადაც ფაქტობრივად
სახელმწიფოს ჩართულობა თითქოს არც განიხილება და დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის ურთიერთობაზე, მედიაციაზე, მოლაპარაკებაზე არის მთლიანი მზერა. გარემოსდაცვის საკითხებში ვიცით, რომ სახელმწიფო პასუხისმგებლობა უფრო მკვეთრია. ჩვენ როდესაც ნამახვანის პროტესტს ვაფასებდით პირველ რიგში რეპრესიულ პოლიტიკას, რაც სახელმწიფომ არჩია, შეგახსენებთ, რომ ხეობაში მოსახლეობა მშენებლობის შეჩერებას ითხოვდა, ამასვე ითხოვდა ეგრეთ წოდებული მედიაციის პროცესი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებსა და მთავრობას შორის, მაგრამ ამის პარალელურად მთავრობა შინაგან საქმეთა სამინისტრო დაუსაბუთებლად ზღუდავდა ხეობაში გადაადგილების თავისუფლებას, პროტესტის უფლებას, ასევე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის კითხვიდან პროტესტის მონაწილეების წინააღმდეგ. რამდენიმე შესწავლის შემთხვევაში ჩვენი ორგანიზაციის მიერაც გამოქვეყნდა განცხადება, რომ ეს იყო დაუსაბუთებელი საქმეები. ჩვენ ასევე ვხედავდით, როგორ ვითარდებოდა ეს უკიდურესი ფორმის პროტესტი, ანუ შიმშილობა ჭიათურაში, ჭიათურის მუნიციპალიტეტის სოფლის მოსახლეები ითხოვდნენ სამართლიან კომპენსაციას, ითხოვდნენ სახელმწიფო ჩართულობას პირველ რიგში მათ აი ამ დავაში, ასე ვთქვათ, კერძო კომპანიასთან. საერთოდ მთლიანად გაქრა, ასე ვთქვათ, გამქრალი იყო სახელმწიფო, აქ არ ფიგურირებდა არც სიტყვაზე ეროვნული სააგენტო, ეკონომიკის სამინისტრო, მუნიციპალიტეტი და ყველა შორის, ასე ვთქვათ, პროტესტის მონაწილეებს შორის იყო განცდა, რომ ისინი მხოლოდ თანამშრომლობდნენ, ურთიერთობდნენ კომპანიასთან და ადგილი ჰქონდა ზეწოლას, პირად ცხოვრების სამსახველი კადრებით შანტაჟ სიტყვაზე, რაშიც პროტესტის მონაწილეები სახელმწიფოს ხელსაც ხედავდნენ. უფრო განსხვავებული შემთხვევა ახლა შქმერში, ეს გვიანი განვითარება, ასე ვთქვათ, ამ წლის. ჩვენ აქაც ჯერჯერობით იმავე პრობლემას ხედავთ, რომ სახელმწიფო არ ჩნდება, ფიგურირებს. პირველი, ვინც კონტაქტზე გამოდის, ასე თქვა, და საუბრობს, არის ისევ კომპანია, ისევე მომპოვებელი. ახსოვთ, ჭიათურაში კომპანიები მემორანდუმის გაფორმებას ითხოვდნენ მოსახლეობასთან, უბრალოდ მემორანდუმები ჰქონდათ გაფორმებული, ამ მემორანდუმებით ოპერირებას. სამართლებრივი ძალის არ მქონე დოკუმენტებზე ამხელა პასუხისმგებლობა და ამხელა მნიშვნელობის მინიჭება ჩვენ სწორად არ მიგვაჩნდა არც იქ და არც შქმერში. ეხლა საუბარია, რომ კომპანიას სურს ამის სახის მოლაპარაკება, ვაცხადებთ, რომ შეუძლებელი იქნება ისევე სახელმწიფოს როლის გაქრობით ასე ოპერირება, ასე მუშაობის გაგრძელება. თათული, ბოლო პერიოდში ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ უსახკაროებასთან ბრძოლა და ღირსეული საცხოვრების საკითხი, როგორც ცენტრალური, ასევე ადგილობრივი ხელისუფლების დღის წესრიგი არ ყოფილა, და თუ ჩვენ მოკლედ ავიღებთ იმ ვითარებას, რა ვითარებაშიც ახლა ვარ, მე საუბარი მაქვს COVID-19 პანდემიას, მორატორიუმიც არის გამოცხადებული გამოსახლებაზე. საინტერესოა, ამ პერიოდის განმავლობაში, ბოლო წლებიდან გამომდინარე და 2021 წელზე დაყნობითაც, თუ ხედავთ რაიმე ტიპის პოზიტიურ ცვლილებებს, განხორციელების თუნდაც სურვილს ხელისუფლების, სახელმწიფოს მხრიდან, და დღეს ამ მიმართულებით რა კონკრეტული შედეგები გვაქვს? გლობალურად, ზოგადად, არაერთ ქვეყანაში ვიცით, რომ საბანკო ვალდებულებების გამო დაიკარგა ამ ეკონომიკური კრიზისის დროს უკანასკნელი საცხოვრისი, ეს სახლები, რომელთა უზრუნველყოფითაც იქნა სესხები გაცემული, მაგრამ აი ეს COVID პანდემიური პერიოდი ყველა ქვეყანაში ასე თუ ისე გამოყენებულია, როგორც მორატორიუმი ეს პერიოდი გამოსახლებებზე. ჩვენც იგივეს ვაკვირდებით ახლა საქართველოში. დღევანდელი მონაცემებით ეს კლავასია, ეს მოცემულობა ნარჩუნდება, უბრალოდ გამოსახლების საფრთხის ქვეშ ნამდვილად ბევრი ოჯახი დგას და დადგება
რა წამსაც მოიხსნება ასე თქვა ეს პანდემიური შეზღუდვების რეჟიმი. ერთს ვიტყვი, რომ ეს პოლიტიკა ასე თქვა გამოსახლების სტანდარტი, კანონმდებლობა ასე თქვა გაუმჯობესებულია დღესდღეობით იმ კუთხით, რომ საპოლიციო გამოსახლების ნაცვლად ჩვენ ვიწევს სასამართლოსთან ურთიერთობა პირველ რიგში, თუმცა სასამართლოები არ მსჯელობენ დამატებით სოციალურ გარანტიებზე, დამატებით სოციალურ სერვისებზე, საცხოვრის სერვისების არსებობა არ არსებობაზე, პრევენციულ პოლიტიკაზე, ამ გამოსახლებისა არ აგვაქვს არანაირ წარმოდგენი. შესაბამისად, დიდწილად სურათი იგივეა. ჩვენ ინფორმაციით, რა თქმა უნდა, ბანკები და კერძო კომპანიები ცდილობენ, კრედიტორები ცდილობენ უკვე გარკვეული ზეწოლების გზით მოსახლეობიდან დაიბრუნონ ის თანხები, რაც ამ კრიზისის დროს მათ ვერ მიიღეს, მაგრამ ამას ვერ ექნება ფორმალური აღსრულების სახე, მაგრამ სანამ სახელმწიფო პოლიტიკა ესეთია და შეჩერებულია გამოსახლებები. ყველაზე მეტად მძიმე გამოხმაურება ჰპოვა COVID-19-მა. ამ შემთხვევაში შეშიმოპირთა უფლებებზე ვსაუბრობ, მათ ყოველდღიურობაზე და მთავარი საკითხი, რაც ყველაზე რთულად იდგა, ეს იყო სახელმწიფო სერვისების წვდომა უკვე დისტანციურ რეჟიმში. ჩვენ ვიცით, რომ ზოგადად სერვისებზე წვდომაც პრობლემა იყო, თუმცა უკვე დისტანციურმა რეჟიმმა უფრო მეტად გაართულა ეს ყველაფერი. ამ კუთხით სახელმწიფო რა გააკეთა მათი მხარდაჭერისთვის? შეშიმოპირთა თემი თავის წილა აქტიურობდა და მთელი რიგი მოთხოვნები, ასე ვთქვათ, მათაც ჰქონდათ ფორმულირებული. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ დისტანციურ რეჟიმზე გადასვლისას დაზარალდა, ასე ვთქვათ, სერვისების ნაწილი. აქ იყო არა მხოლოდ სერვისების მიმღებთან მხარე, რომელიც დაზარალდა, არამედ ის ადამიანები, რომელიც მუშაობდნენ, დასაქმებულები იყვნენ აი ამ ტიპის სერვისებში. ჩვენ ვიცით, რომ მათ ანაზღაურებას საფრთხე შეექმნა, გაჭიანურდა და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ვიცით, რომ სოციალური გასაცემლები იყო პანდემიის დროს, ანტიკრიზისულმა გეგმამ გაითვალისწინა გარკვეული ჯგუფების დახმარება პირდაპირი ფულადი ტრანსფერებით, მაგრამ ვერ დაფარა სხვები და ასეთებში ნამდვილად მოხდნენ შეშიმოპირები, რომელთაც მკვეთრად გამოხატული სტატუსი არ ქონიათ. ასევე თვითონ თემი საუბრობდა იმაზე, რომ სოციალური პაკეტი უკვე დიდი ხანია გასაზრდელია ინფლაციის გამო, გასაზრდელია იგივე ამავე კრიზისის გამო, მაგრამ ეს მოთხოვნები მთლიანად უპასუხოდ დარჩა სახელმწიფოს მხრიდან. გარკვეული პოზიტიური დინამიკა შეშიმოპირთა საკითხებში ამ წელს შეგვიძლია გამოვყოთ. ჩვენ ვიცით, რომ შეშიმოპირთა უფლებების კონვენციის რატიფიცირების შემდეგ 2013 წელს ქვეყანას ჰქონდა ვალდებულება, რომ აღნიშნული კონვენციის იმპლემენტაციის საკოორდინაციო მექანიზმი შეექმნა, ასე ვთქვათ, და ეს მექანიზმი 7 წლის დაგვიანებით სწორედ წელს შეიქმნა. შეშიმოპირთა საკითხებზე კიდევ შემიძლია გამოყო ნეგატიური დინამიკა უფრო ფსიქიკური ჯანმრთელობის კუთხითაც. თქვენ იცით, რომ პანდემიურ პერიოდში ბევრი საუბრობდა გლობალურად იმაზე, რომ ფსიქიკური ჯანმრთელობის გაუარესებასაც იწვევს გარკვეულ ცხოვრების სტილის შეცვლაც და ამას თანამედროვე ყურადღება ნამდვილად არ დათმობია ჩვენ ქვეყანაში. ჩვენ კონკრეტულად ვაკურდებოდით იმას, რომ მაგალითად სტაციონარული სერვისების მიწოდებაში ქონდა გაუარესება პირიქით გაუმჯობესების ნაცვლად, COVID პანდემიური სერვისების ასე ვთქვათ გაფართოება, რაღაცნაირად შეჭამა სივრცე ფსიქიკური ჯანმრთელობის სერვისებისთვის თითქოს და მულტიპროფილურ კლინიკებში ჩვენ დღეს ბევრად ნაკლები საწოლი გვაქვს ახლა ფსიქიკური ჯანმრთელობის მქონე პაციენტებისთვის. და თათული მნიშვნელოვანი ასევე ისიც თქვათ, რომ აუცილებელია იმ პოლიტიკური თუ პარტიული პოლარიზების პროცესში სოციალური საკითხები კვლავ დაუბრუნდეს განხილვის ტრიბუნას, ეს იქნება პარლამენტი თუ თქვათ ადგილობრივი თვითმმართველობის კონტექსტში. ყოველ შემთხვევაში იმედი დავიტოვოთ, რომ სახელმწიფო იქნება მოქალაქის ჯანმრთელობაზე ღირსეულ პირობებს შექმნაზე ორიენტირებული. ხაზი
ამ პოლარიზებულ ველში ნამდვილად უკიდურესი ფორმის პროტესტებს ხდებოდით და ეს სოციალური კრიზისები უფრო მწვავე სახით ვითარდებოდა, იმიტომ რომ ასე თქვა ჩვენი ყურადღება მიეპყრო და არ იყო ეს ამბობად მარტივი. აქ საუბარია პოლარიზებაზე მედია სივრცეშიც, რა თქმა უნდა პოლიტიკურ ველშიც და ძალიან ჭირდა, მოკლედ რომ ვთქვათ, იქნებოდა ეს გაფიცვების შესახებ ინფორმაციით შემოღწევა ამ ველში თუ სხვადასხვა ტიპის აი წვანე სოციალური პროტესტებით შუქრუთი მახსენდება, როდესაც ადამიანები შიმშილობდნენ დღეები და თბილისშიც მოუწიათ ჩამოსვლა თავის პროტესტის დასაფიქსირებლად. დიახ, იმედია უკვე შემდეგ ანგარიში უფრო მეტი პოზიტიური ცვლილებები აისახება. ამ შემთხვევაში მეგულისხმობ სახელმწიფოს რეაგირების თვალსაზრისით. თქვენ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის და წარმატებებს გისურვებთ. კარგად ზრუნავთ. მადლობა, ნახვამდის.